საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა ნათია თურნავამ სებ-ის რეგულირებას დაქვემდებარებული ორგანიზაციებისთვის საერთაშორისო სანქციების რეჟიმის შესრულების წესი დაამტკიცა. წესი რუსეთისა და ბელარუსის წინააღმდეგ შეერთებული შტატების ევროკავშირისა და დიდი ბრიტანეთის მიერ დაწესებული სანქციების რეჟიმს უკავშირდება. რეგულაციის მიხედვით ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და სხვა საფინანსო ორგანიზაციები ვალდებული არიან შეიმუშაონ და დანერგონ შიდა კონტროლის ეფექტიანი მექანიზმები. ნათია მაყაშვილი განაგძობს პირდაპირ ეთერში თემაზე საუბარს. ნათია, გისმენთ. ვასილ, გამარტავ, რომ საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ნორმატიული აქტი, რომელიც გამოქვეყნდა 8 აგვისტოს, ეხება არა ახალი სანქციების დაწესებას ან მათ შესრულებას, არამედ ეხება უკვე არსებულ სანქციებს, იმ სანქციებს, რომელსაც საქართველოში ფინანსური სექტორი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ისედაც ასრულებდა. უფრო კონკრეტულად, აღნიშნული ნორმატიული აქტი გააერთიანებს ყველა იმ ვალდებულებას და მოთხოვნას, რომელსაც უნდა ასრულებდნენ საქართველოში ფინანსური სექტორის წარმომადგენლები სანქციების შესრულების მიმართულებით. აღნიშნულთან დაკავშირებით დღეს განმარტებები გააკეთეს თავად ეროვნულ ბანკში, ასევე ექსპერტებმა და ექსპერტები და სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ ნორმატიული აქტი არის ერთგვარი სამართლებრივი ჩარჩო, რომელიც გააერთიანებს ყველა იმ ვალდებულებას, რომელიც უნდა შეასრულოს საქართველოში ფინანსურმა სექტორმა, და ეს კი თავის მხრივ იძლევა საშუალებას, რომ სისტემა იყოს უფრო მეტად გამართული და უფრო უკეთესად მოახდინოს სანქციებისთვის გვერდის ავლის პრევენცია. დღეს ეროვნულ ბანკში და ასევე ექსპერტებმა და სპეციალისტებმა შეაფასეს საქართველოში ფინანსური სექტორის მიერ სანქციების შესრულების პროცესი და აღნიშნეს, რომ საქართველო ამ მიმართულებით საკმაოდ ეფექტურად მუშაობს. აღნიშნული ნორმატიული აქტი აერთიანებს ყველა აიმ ზემოჩამოთვლილ მითითებას და მიზანი არის კიდევ უფრო მეტი სამართლებრივი სიცხადის შემოტანა. ამდენად ამ რეგულაციით არანაირი დამატებითი ვალდებულება არ ეკისრება საფინანსო სექტორის წარმომადგენლებს. შემდგომში ეროვნული ბანკი განაგრძობს აქტივობებს იმისთვის, რომ სექტორში მაქსიმალურად ეფექტურად იქნას დაცული სანქციათა რეჟიმები. აღნიშნული ვრცელდება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე, ისევე როგორც საფინანსო სექტორის სხვა წარმომადგენლებზე. განსაკუთრებული დღეს არაფერი არ მომხდარა, უბრალოდ მოხდა ამ ყველაფრის ერთ დოკუმენტში თავმოყრა, რაც გაუადვილებს კომერციულ ბანკებს და ყველა სხვა სუბიექტს მოქმედების არეალს. მოგეხსენებათ, სანქციები ეს არის ახალი მოვლენა თავისი არსით, როგორც კომერციული ბანკებისთვის, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის, ზოგადად ყველა სუბიექტისთვის, და ამ კუთხით უკვე ეს დოკუმენტი მათ მისცემს საშუალებას იმოქმედონ კიდევ უფრო მეტად ეფექტურად, არ მოხდეს ან მინიმიზირება მოხდეს გარკვეული პოტენციური რისკების და საბოლოო ჯამში გაიზარდოს პროცესის გამჭვირვალეობა კიდევ უფრო მეტად. პრინციპში, რომ ვთქვათ, საბანკო სექტორის ნაწილში ხარვეზები ასეთი რამ ღიად არ დაფიქსირებულა, ყოველ შემთხვევაში ამის შესახებ ინფორმაცია არ არის. უფრო მეტი, საბანკო სექტორი იყო პირველი, ვინც დაიწყო აქტიური მოქმედება და ზედმიწევნით ზუსტი მოქმედება ამ მართულებით. არა მხოლოდ ფინანსური ინსტიტუტების მიერ, არამედ საქართველოს მიერ გაწეული საქმიანობა სანქციების შესრულების კუთხით დღეს შეაფასა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა. მან აღნიშნა, რომ საქართველო პირნათლად ასრულებს სანქციებს და ამის დასტური არის უცხოელი პარტნიორების ვიზიტიც, რომლებიც რამდენიმე კვირის წინ იმყოფებოდნენ საქართველოში და რომლებიც უშუალოდ მუშაობენ სანქციების საკითხზე. და შალვა პაპუაშვილი იხსენებს მათ ვიზიტს და აღნიშნავს, რომ პარტნიორებმაც დაადასტურეს, რომ საქართველომ ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ძალისხმევა გაიღო და საქართველო პირნათლად ასრულებს ყველა ნაკის ვალდებულებას. ადამიანებს, რომელიც ყველაზე კომპეტენტური არის ამ საკითხში, იმ ქვეყნების წარმომადგენელ, რომელსაც სანქციები აქვს დაწესებული, ეს მისია იყო აქ ჩამოსული და არათუ რაიმე ეჭვი ჰქონდა. მათ მადლობები უხადეს ქართულ სახელმწიფოს, რომ ჩვენ მოახერხეთ ისეთი სისტემის აწყობა, რომელიც არამხოლოდ უზრუნველყოფს, რომ საქართველოს გამოყენებით არ მოხდეს სანქციების გვერდის ავლად, არამედ უზრუნველყოფს, რომ საქართველოს საზღვრებზე დავიჭიროთ, ასე ვთქვათ, ის ტვირთები, რომლებიც გამოეპარა ევროკავშირის, გამოეპარა ამერიკის შეერთებულ შტატებს, ან სხვებს გამოეპარათ და იყვნენ რუსეთის გზაზე დამდგარი. მითითებები სანქციების შესრულებასთან დაკავშირებით 2022 წლის 26 თებერვალს მიიღეს საფინანსო ინსტიტუტებმა საქართველოში, მას შემდეგ რაც პარტნიორებმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, დიდმა ბრიტანეთმა და ევროკავშირმა დააწესეს სანქციები რუსეთისა და ბელორუსის წინააღმდეგ. იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში რომელიმე ფინანსური ინსტიტუტი დაარღვევს მოთხოვნებს, ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს აქვს უფლება, რომ დაასანქციროს კონკრეტული ფინანსური ინსტიტუტები.
მადლობა, ეს ნათია მაყაშვილი იყო.